თქვენი ყველა ცოდვა, რომელსაც თქვენ სწოდავთ და რომლითაც მერე თქვენ მიდიხართ სასულიერო პირთან, რომ ეუნებით ამას, აი ამ ბრძოლაში შემოკავთ თვითონაც სასულიერო პირი. Და როდესაც თქვენ არ ლოცულობთ საკუთარი ცოდვებისათვის, როდესაც თქვენ არ მოღვაწეობთ იმისთვის, რომ არ ცოდოთ, როდესაც ადამიანი მოურიდებლად ცოდავს, აი ამ სივრცეში, სულიერ სივრცეში შემოაგ, აი ეს დაავადება. Აი ეს დაავადება შემოაგს და ეს დაავადება როდესაც შემოდის, შემდეგ ამას განკურნება ჭირდება. Ეს თავისით კი არ მიდის. Ვინმე ხო არ გონიათ, რომ ეს თავისით ჩვენ რო გვაქვს ხოლმე გაივლის, სხეულზე რო ვიტყვით ხოლმე რაღაც რო გთქვა და არა უშავს გაივლის. თქვენ გონიათ ეს ესე გაივლის არ. მას სანამ ის შრომა არ ჩაიდება ამ ყველაფრის გასვლაში და განთავისუფლებაში ადამიანის გულისა, იქამდე ადამიანი ვერ თავისუფლდება ამისგან. ამიტომ გახსოვდეთ ყველას და გეტყვით რა ხდება ამ დროს ჩვენს თავს. ეს თქვით ვინც კურნავს სასულიერო პირებზე, რომ თქვენ იცოდეთ უბრალოდ რა. კიდე გეუბნები, მე არ ვამართლებ. არ ვამართლებ არც ერთ სასულიერო პირს, რომ ნება იბოძოს, რაღამ სასულიერო პირია ნება იბოძოს და არ ცოდოს. ნება იბოძოს, არ ცოდოს, მაგრამ ადამიანები ვართ. ესეა. ახლა თქვენ ერი რას უნდა აკეთებდეს, მათ შორის მე სხვა ხსარებას ვამბობ. მე როგორც სასულიერო პირი, მე სხვა მხსარებელი ვარ. მე როგორც სასულიერო პირი, მე სხვა ვიღაც, ანუ ჩემ მოძღვარი მყავს. მე სხვა მას ვაბარებ ხსარებას. ჩვენ რას უნდა ვაკეთებდეთ, რომ იცოდეთ? როდესაც ჩვენ ვცდილობთ, რომ ჩვენი სული ვიცხოვნოთ და სული გავინთავისუფლოთ, გახსოვდეთ ერთი რამ. სული არის შეკრული, ჩვენი სული, ესე რომ ვთქვათ, აი ჩვენი გონებით, ჩვენი გულით, ჩვენი ფსიქიკით, ჩვენი სხეულით. აი ესია შეკრული და როგორ იცი, აი ეკალბარდებით რო შეკრა. ამისგან იწყებ განთავისუფლებას. შენ როდესაც იწყებ განთავისუფლებას საკუთარი ფსიქიკისა, რომ შენი გონება ანუ სწორად სიწმინდისკენ მიდიოდეს, ის ამის გამო თავისუფლად კი არ განებებს თავს. გახსოვთ თქვენ რო იძახით ხოლმე, ხო ცოდავ? მაინც გახსოვს ეგ ცოდო. რატო გახსოვს? იმიტომ რომ გონება მეფანტება. ვერ მოგვაქვს გონება ერთად, ხო? რა თქვი ახსარება და რატო არ მიდის ეს? სადა რატო არ მიდის? რატო არ განებებს თავს? შენ ხო თქვი ახსარებაში, რატო არ განებებს თავს? ისე ისე ვიქა. ანუ ამას წარმოიდგინე, რამდენი შრომა ჭირდება, რომ შენ მუდმივად იძახდე, რომ მაქვს ისე ვაქ არის, მინდა რომ გავიდეს, მინდა რომ ჩემი გონება განთავისუფლდეს. ამას ჭირდება დაუღალავი შრომა. ამას ჭირდება. ამიტომ ნახეთ როგორ არის, ჩვენ როდესაც ამის განთავისუფლებას ვიწყებთ, ის თავის ხარკს გთხოვს. ჩვენი სხეული გვეუბნება რა, იცი? შენ რო ამას დამაჩვიე, მომეციეს ისე. გამიგეთ? მე კი ვცდილობ რომ გამოვანთავისუფლო, მაგრამ სხეული მეუბნება, შენ რო დამაჩვიე ამის კეთებას, შენ რო დამაჩვიე ნარკოტიკით გაბრუებას, მომეციეს ნარკოტიკი უკან. მომეცი, მე ვითხოვ, სხეული ითხოვს და ამიტომ სული რო განთავისუფლდეს, სული რო სიწმინდისკენ წავიდეს, ამ სულმა უნდა შეძლოს ეს სხეული დააოკოს. Და ეს ადვილი არ არის. და როდესაც ამას ვიძახი, აი ეს არის ის სულიერი ბრძოლა, უხილავი ბრძოლა, რომელიც ადამიანში მიმდინარეობს.